რაც ცალსახად 100%-ით დარწმუნებით შემიძლია გითხრათ არის ის, რომ ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას და გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში პარტია გადარჩეს და ბოლომდე გავყვეთ, ესე ვთქვათ, ამ ბრძოლას, რა ბრძოლაშიც ვართ. ეს დარწმუნებით შემიძლია გითხრათ გიორგი, მიუხედავად იმ საგიჟითისა უკვე რაშიც ჩვენ ცხოვრობთ, არა მხოლოდ თქვა ჩვენთან მიმართებით რაც ხდება, არამედ რაც ხდება ზოგადად რა თქმა უნდა. რაც შეეხება ცოტა უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბრო, თქვენ კარგად იცით გიორგი, მთელი ეს პრეისტორია ცოტა შორიდან რო დავიწყო, ყველაფერი ბევრად ადრე დაიწყო სინამდვილეში, მაგრამ გაგახსენებთ მაგალითად არჩევნებამდე, საპარლამენტო არჩევნებამდე 4 დღით ადრე იმედის ეთერში როგორ იჯდა უბრალოდ ეხლა პირიქით იმედი მისამხულ ველოში ივანიშვილს, სადაც მან ძალიან ღიად საჯაროდ არც დამალვა ეს საკუთარი ზიზღი და აგრესია გახარიას და ჩვენი გუნდის სხვა წევრების ჩვენი ყოველას მისამართით და სადაც მან პირდაპირ დაგვემუქრა და თქვა რომ განსაკუთრებით ვერ ვიტანო ამ ხალხს, საუბარი იყო გიორგიზე და საუბარი იყო ჩემზე, ჩემს თანაგუნდელებზე, ზოგადად გუნდზე და პირდაპირ დაანონსა რომ აუცილებლად გავასამართლებთ და საქმე მაქვსო უკვე სასამართლოსთვის მზად. ამას ბუნებრივი არ გაუჩერები ვართ. ამის შემდეგ ძალიან კარგად გახსოვთ პირადად თქვენ იანვარში შერატონ ბათუმში თავდასხმა ძალიან მძიმე, თქვენ იცით რომ მაყურებელს პრინციპში არ უნახავს სრული სურათი. ამ თავდასხმის სიმძიმის ჩვენ თვითონ ვარჩიეთ რომ ასე სჯობდა, რომელიც რა თქმა უნდა არ გამოძიებულა პირიქით პროპაგანდა მისეა შეეცადა უпроსტად შემოეტრიალებინა რომ თითქოს ერთი ადამიანი გახარია თავს დაესხა შეიარაღებულ ოცნების შეიარაღებულ წარმომადგენლებს. ამის მერეც გახსოვთ, როდესაც მიუნხენის საერთაშორისო უსაფრთხოების კონფერენციიდან ბრუნდებოდა გახარია, აეროპორტში დახვდნენ. აქაც რა თქმა უნდა არანაირი გამოძიება. ამის შემდეგ იყო რომ კომისიამ ამ ეგრეთ წოდებულმა საგამოძიებო კომისიამ თავის დადგენილება შეცვალა, ხო ეუბნებიან საკუთარ ამომრჩევლს რომ ნაცებისთვის შევქმენითო ეს კომისია. მერე შეცვალა ეს დადგენილება, მანამდე თუ ჩაკეტილი 2012 წლამდე პერიოდში. საკითხის გამოძიებით გაზარდეს უსასრულოდ გააგრძელეს. სხვა შორის თქვენ გეხსოვთ წინა პარლამენტში იყავით და მაყურებელს შევახსენოთ წინა პარლამენტში რაღაცა მსგავსი ტიპის რეზოლუცია განიხილებოდა არა გამოძიება, რომელსაც ერქვა სააკაშვილი ბოკერიას რეჟიმის გასამართლება. და თავისთავად ძალიან საინტერესო მოვლენაა, როცა გახარიას ასამართლებენ მაგით და ბოკერია თვითონ საუბრობდა გუშინ გარკვეულ ვერსიებზე, მაგრამ ეს აბსოლუტურ ტრაგიკომიკურობა სურათისას და არასერიოზულობას აჩვენებს, მაგრამ ძალიან სერიოზულია იმ ადამიანებისათვის, რომლებიც ახლა ამ წუთებში ციხეში არიან. ძალიან სერიოზულია მათ შორის თქვენი კოლეგა ქალი პოლიტიკური ლიდერისთვის ელენე, რომელმაც გამოაცხადა შიმშილობა, ხო? ამას კიდე დამატებით სერიოზული და სერიოზულია იმ ხალხისთვის, რომლებიც საპატიმროებში არიან და მათი ოჯახის წევრები სამცხაროდ ვიცით, რომ ძალიან სამცხარო ამბები ხდება, ოჯახის წევრებს კარგავენ ნერვიულობის და სხვა მიზეზების შედეგად. და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით მე მოლოდინები მაქვს ძალიან არასასიამოვნო, მათ შორის თქვენს პოლიტიკურ პარტიასთან მიმართებაში. ამ მხრივ სრულიად ლეგიტიმურად მიმაჩნია განხილვა თავისთავად გადაწყვეტილების, უნდა დაბრუნდეს თუ არა ამ პირობებში გახარია საქართველოში. მივალ აუცილებლად აი მოკლედ ვეცდები რომ დავასრულოთ წინა პასაჟი ესე ვთქვათ და კომისიის დაბარება პირველი 6 საათიანი ყველას ძალიან კარგად გვახსოვს და ყველაზე მნიშვნელოვანი სინამდვილეში არა მხოლოდ იმიტომ რომ გიორგი გახარიას ეხება, არამედ თვითონ საკითხი, რაზეც საბოტაჟის გამო, საბოტაჟი ადამიანურ ენაზე რო ვთქვათ, ღალატია ხო ფაქტობრივად საკუთარი ქვეყნის და თურმე deep state-ის ინტერესებში, იმიტომ რომ ის მუხლები, რომელზეც დაწყებულია გამოძიება, ერთ-ერთი მუხლი არის უცხო ქვეყნის ინტერესებში მოქმედება. ესე იგი 2019 წელს თურმე გახარიას ხელმძღვანელობით ჩორჩანაში საგუშაგოს ჩადგმა, მარტივად რო ვთქვათ, ქართული მიწის დაცვა შვიდობიანად ყოფილა საბოტაჟი. როდის აქეთ? ოღონდ კიდევ ერთხელ მოგიორგი გახარიას ფაქტორიც როგორ თქვით გადავდოთ ერთ-ერთში იმეორებს დღევანდელი ოცნების ნარატივი საოკუპაციო რეჟიმის ნარატივს, რომ თურმე თუ კი საკუთარ ტერიტორიას, საკუთარ მიწას, ქართულ მიწას დაიცავ, ეს ყოფილა საბოტაჟი და საბოლოო ჯამში, ბევრი რო არ გავაგრძელოთ და შეგაწყინოთ, საბოლოო ჯამში ის ბრალდებები, რომელიც ესე ვთქვათ, გახარიას მისამართით უბრალოდ გამოძიება, რომელიც მიმდინარეობს, საუბარი არის დაახლოებით 15-20 წლიან მუხლებზე, თუ კი შეკრებითობა მოხდა და რა თქმა უნდა, მათგან ველოდებით, რომ ეს აუცილებლად შეიკრიბება. დაახლოებით 15-20 წლიან პატიმრობაზე არის საუბარი. რაც შეეხება გახარიას ვიზიტის საკითხს,
თქვენ იცით ამ კომისიაზე პირველ ჯერზეც იყო მისული, მეორე ჯერზე, როდესაც მან მიიღო ეს პოსტის თანამშრომლის მეშვეობით წერილი, სხვა შორის ახლა გამახსენდა, ოცნებას საწყალი ალბათ ეს ბატონი პოსტის თანამშრომელი ეთყობა დასვეს და გამოკითხეს დეტალურად, უკითხავთ როგორ იქცეო და მოისმინეს მისგან პასუხი, რომ რაღაც ძდილობიანად გამომართვა ეს წერილი, ეს ყოფილა ეთყობა რაღაცა. საყვედური გამოთქვეს, რომ პოსტის წარმომადგენელს არ უთხრა თურმე წასვლას აპირებდა. თურმე დაგეგმილი აქვს ვიზიტიო, ეს რაღაც ახალი დანაშაულია, როგორც ჩანს და ნუ ამის გამო უარი თქვეს გიორგიმ გამოთქვა მზაობა, რომ კი ბატონო, აგერ ვარ და ჩამთეთ, იმიტომ რომ იმავე დღეს 23-ში, როდესაც გახარა იყო დაბარებული, სხვათა შორის იმავე დღეს სხვა ყავდათ ჯართული ამერიკის შეერთებული შტატებიდან ბაქრაძეზე მაქვს საუბარი. ელჩი გაეროში. და კი ბატონო, ელჩი გაეროში და ნუ ძალიან ესე ვთქვათ კატეგორიულად და დაჟინებით ამბობენ, რომ არა გინდა თუ არა უნდა ჩამოხვიდე, გინდა თუ არა ფიზიკურად უნდა მოხვიდე და კიდევ ერთხელ მესამედ ფაქტობრივად დაიბარეს უკვე 2 ივლისს. ეხლა ვადასტურებ, რომ მზად არის გიორგი გახარიას მზაობას ვადასტურებ ჩართვაზე ამ კომისიაში მიიღოს მონაწილეობა დისტანციურად. იმიტომ რომ ეს ვიზიტი არის დაგეგმილი დიდი ხანია, პარტია აგრძელებს თავის პარტიულ საქმიანობასაც. მზაობა სახეცია. გიორგი გახარია არ იქნება საქართველოში, მაგრამ მერე რა ხდება, იმიტომ რომ ისინი პროკურატურას გადაცემენ უკვე საქმეს და დაიწყება ზუსტად ის პროცედურა, რაც გაიარეს სხვა პოლიტიკურმა ლიდერებმა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ გახარია მისულიც იყო და ახლა აცხადებს მზაობას, რომ მიცეს ჩვენება, გასცეს პასუხები, კარგად ჩანს, რომ ეს კომისია იმისთვის კი არის შექმნილი რაღაცები გაარკვიოს, იმისთვის არის შექმნილი, რომ შექმნას წინაპირობები პოლიტიკური ოპონენტების გასაუვნებელყოფად. აი გაუვნებელყოფის ფორმაზეა ახლა ლაპარაკი. პოლიტიკური ლიდერების ამ ნაწილმა არჩია თუ ასე მოხდა, რომ ისინი ახლა არიან უკვე ციხესაპატიმროებში, გიორგი გახარიას შემთხვევაში, რომ გადავიდეთ ახლა იქით. თუ არსებობს პარტიაში კონსენსუსი და თავადაც რას ფიქრობს, იმიტომ რომ ეს ყველაფერთან ერთად მნიშვნელოვანი პერსონალური გადაწყვეტილება იქნება მისი. როდის ჩამოვა გიორგი გახარია ამ ეტაპზე მოდით კომისიამ და სუსმა იმკითხაოს ამასთან დაკავშირებით. ერთ განმასხვავებელს კიდევ ერთხელ ხას გაუსვამდა გიორგი არ აღიქვათ, რომ თითქოს ვაკნინებდა რომელიმე ოპოზიციური პარტიის ციხეში ყოფნას 7 და 8 თვე კი არა, ერთი დღე წარმომიდგენია, რამდენად მძიმე არის ადამიანისთვის, მაგრამ გახარიას შემთხვევაში კომისიის თემა რო საერთოდ ჩავხსნათ. მასზე უკვე მიმდინარეობს გამოძიება 15-20 წლიან საპატიმრო სასჯელით. ანუ ეს პროცესი ისედაც დაწყებული, ანუ კომისიის ფაქტორი რო ჩავხსნათ. კომისიასთან დაკავშირებით თვითონ დებულებაში უწერიათ სხვათა შორის გიორგი, რომ გამოკითხვა შესაძლებელია ონლაინ რეჟიმში, მაგრამ ის რომ ასე დაჟინებით ითხოვენ, რომ გინდა თუ არა მოდი. მე ეს ქალბატონ წულუკიანს ძალიან სასაცილო არგუმენტი თქვა, რომ რო გაგვითიშოს მიკროფონი, ანუ ხდებით ხო აბსურდის ხარის იმაზე რომ დაჩქარება ჭირდება პროცესს. ამიტომ იყენებენ ამ ნაწილს, თორე 15 წლიანის მუხლით სახელმწიფოს მიწის გადაწყვეტის შემდეგ იმას ცოტა დრო დაჭირდებოდა. ჩემი პირობებში არ ვიცი, მაგალითად ბაჩიაშვილის შემთხვევაში სამკვირაში ფაქტობრივად გამოიწიეს უკვე საქმე. ამიტომ აქაც ხშირად აი რო საუბრობ. გახარია თუ დარჩა იქ სადაც ახლა არის, უშვებთ იმის ალბათობას, რომ ბაჩიაშვილით მისი გამოტაცება ცადონ. მე ეს თეორიულად და წარმოუდგენლად მიმაჩნია, იმიტომ რომ ეჭვი მაქვს, რომ აბუდაბიში არ არის წასული საქმე. დემოკრატიაზე სალაპარაკო. ეხლა იმყოფება გერმანიაში, ევროპაში. გერმანიაშია, აპირებს სხვადასხვა ევროპულ სახელმწიფოებში. ხანი მაინც გაერთიანებული არაბეთის ემირატებსა და ასეთ ქვეყნებში ამ ზაფხულში ისედაც არ არსებობს სასიამოვნო გარემო. აპირებს ევროკავშირის სხვა წევრ სახელმწიფოებში გამგზავრებას, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც აპირებს და გიგმავთ მის ვიზიტს, მაგრამ ნუ როგორც გითხარით, ახლა ამათ ხელში დემოკრატია და კანონის უზენაესობა უბრალოდ აღარ არსებობს, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ამიტომ ამათ პირობებში რა თქმა უნდა ყველაფერი არის. ანა, საერთო ოპოზიციურ სტრატეგიაზე ბევრი საუბარი მიმდინარეობს, მაგრამ ჯერჯერობით რო გითხრათ, რომ აი ხედავთ რაღაც სერიოზულ წინაპირობებს შეთანხმების არა. გასაგებია, რომ თქვენი პარტიის წარმოშობაც, მიდგომებით, წარსული შეფასების ნაწილში უზარმაზარი უსრულები არის, ასე ვთქვათ, სხვა პოლიტიკურ პარტიებთან მიმართებაში. თუმცა ცენტრში თქვენ ყოველთვის შედარებით გიადვილდებოდათ. მაგალითად, იგივე ლელოსთან, ძლიერ საქართველოს შემავალ სუბიექტებთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. თქვენი პოზიციები ახლაც სტრატეგიასთან დაკავშირებით, თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით გავს ერთმანეთს, თქვენ უფრო გადაჭრით გაქვთ პოზიცია ჩამოყალიბებული, ლელო ჯერ განხილვის ეტაპზეა, მაგრამ აი როგორ უყურებთ ამ პერსპექტივას, მათ შორის შეიცვალა თუ არა მოცემულობა იმ გაგებით, რომ დღეს ციხეები აივსო პოლიტიკური პატიმრებით. აი მაგალითისათვის ბევრი ელის თქვენ შეფასებებს, აი როგორ აღიქვავთ, აი იგივე მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ყველა მიცით
მიცის თქვენი ძველი პოზიციები, მაგრამ დღევანდელმა სიტუაციამ შეცვალა თუ არა მთლიანად კონტექსტი. აი მაგალითად დღეს დაიჭირეს გივით არგამაძე, ისევ არაფრის გამო, მაშინ როცა ყველა მიცის რომ პუტინს აქვს მასზე ზებნა გამოცხადებული. თქვენთვის გივით არგამაძე არის პოლიტიკური პატიმარი? გიორგი, პერსონალურად გივით არგამაძის მიმართ ჩემი პერსონალური დამოკიდებულება, აი დღეს სხვათა შორის ჩემს კოლეგებს ვეუბნებოდი, ძალიან ღიად ვიტყვი ყოველთვის, როგორც პოლიტიკური, იყო ყოველთვის იყო ძალიან ნეგატიური, მაგრამ დღეს რაზეც იჭერენ ამ ადამიანებს, თვითონ ეს საფუძველი არის აბსურდული. ხვდებით ხო რას ვამბობ, ანუ 13 წლის მერე კომისიის რაღაცა პოლიტიკური აქტის გამოხდება ამ ადამიანის და არა კანონის აღსრულებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ზუსტად გულწრფელად ვამბობ, ჩემი მიუხედავად ძალიან მისი რა თქმა უნდა სრულად პოლიტიკური მოტივაცია არის ამის მიღმა მიუხედავად ჩემი დამოკიდებულებისა კონკრეტულად აი როგორც ხმის კონიუნქტურას პოლიტიკურს და სტრატეგიას. რა შეეხება დანარჩენ საკითხს, აბსოლუტურად სწორად თქვით. პრინციპში ჩვენი პოზიცია ჩემთან დაკავშირებით ჩამოყალიბებულია თავიდანვე პრინციპში ძალიან ღიად ვამბობდით ამას, ასევე თქვენ იცით რომ ლელოც იხრება ესე ვთქვათ ფიქრობს მონაწილეობის მიღებისკენ და თუ ის საბოლოოდ ჩამოყალიბდება და ამ გადაწყვეტილებას მიიღებს ძალიან დიდი სიამოვნებით კი არა ვალდებულებიც ვართ რომ ლელოსთან ერთად დავსხდეთ და შევთანხმდეთ სტრატეგიაზე იგივე მაგალითად ერთმანეთის კონკურენტები ხო არ ვიქნებით ესეთ სიტუაციაში და საერთო ნეიტრალური არაპარტიული კანდიდატების მერობის კანდიდატებზე საუბარი მოძებნასთან შერჩევასთან დაკავშირებით რაც შეეხება ზოგადად პროცესს გიორგი კიდევ ერთხელ ვამბობ აი მე თვითონ ვარ ძალიან ანტინაციური განწყობის ადამიანი მთელი ცხოვრების განმავლობაში მაგრამ აი მთელი სიყალბე ოცნების ადამიანებს რო ეუბნება ხო ოცნების ამომრჩევლს ელაპარაკება თორე ჩემი და თქვენი აზრი დიდი ხანია არ აინტერესებს მაგრამ ოდესაც გამოდის და იგივე ამ კომისიაზე ამბობს რომ ნაცების გასამართლებისთვის შევქმენი მაგრამ მერაბიშვილი ადეიშვილი კოდო ახლა არავინ ეს პირი ვინც შექმნა მაშინდელი რეჟიმი არც დაუბარებიათ და თქვენ თქმის არ იყოს გადმოვიდნენ გახარიასაც თავი დავანებოთ გადმოვიდნენ ისეთ ადამიანებზე რომელიც დღეს შეიძლება არიან ნაცმოძრაობის წევრები მაგრამ მაშინ რეჟიმის დროს ან საერთოდ არ იყვნენ ნაცმოძრაობის წევრები ან არაფერს არ წარმოადგენდნენ ანუ არანაირ პასუხისმგებლობა არ ეკისრებოდათ ეს თვითონ ოცნების სიყალბეს და ტყუილს და პოლიტიკურ მოტივაციას ადასტურებს. არაფერი საერთო ამ ყველაფერს სამართლიანობის ადგენასთან არ აქვს. უფრო მეტიც, თქვენ ხომ ძალიან კარგად გახსოვთ, კომისიის შემადგენლობას რო გადახედოთ, ეს ხალხი ვის ემსახურებოდა 2013 წლებში. ნაცმოძრაობის რეჟიმს. ან მიქანაძე რო ყავდათ იმ დღეს მოწვეული საერთაშორისო ასპარეზზე ესე ვთქვათ ოპოზიციური პოლიტიკოსების საქმიანობის შესასწავლად ბრჭყალებში. მიქანაძე 2006 წელს თქვენ ხომ კარგად გახსოვთ რომ იყო ციხის ბუნტის უმძიმესი საქმის დროს იუსტიციის მინისტრის მოადგილე საშუალოსნობის კურაციას ახდენდა ხო? ის არ იყო უბრალოდ კლერკი. ერთი კითხვა არ დაუსვამ სახლებს კი არ კურირებდა არამედ საჯარო ახსნების დიახ და ერთი კითხვა აი ამ ვითომ ნაცებს რო იზიებენ ვითომ ერთი კითხვა არ დაუსვამთ ციხის ბუნტთან დაკავშირებით მურუსიძე არ დაუბარებია და ის სახელები და გვარები ამიტომ ეს პროცესი რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე არის პოლიტიკური ანა ბოლოსკენ მივდივარ და ასეთი კითხვა ჩემი პროგნოზი ასეთია რომ ბატონ გიორგი ალბათ არ ჩამოვა საქართველოში იმიტომ რომ მას ელის პატიმრობა თან 15 წლიანი მუხლით და აბსოლუტურად პოლიტიკურად მოტივირებული ამ შემთხვევაში ამ პირობებშიც პარტიამ მზად არის სხვა პარტიებთან ერთად მიიღოს მონაწილეობა თვითმმართველობის არჩევნებში ისე რომ ისი პარტიის პოლიტიკური ლიდერი არ ექნება შესაძლებლობა კამპანიაში ადგილზე ხალხთან ურთიერთობაში მიიღოს მონაწილეობა პარტიის გადაწყვეტილებაზე გიორგი ვერანაირი ზეწოლდა ესეც რა თქმა უნდა ზეწოლის ერთ-ერთი მექანიზმია და დაშინებაა ხო ვერანაირი ზეწოლა პარტიის გადაწყვეტილებაზე გავლენას ვერ მოახდენს. და ეს ზეწოლაც იმიტომ დაჩქარდა თქვენი აზრით, რომ თვითმმართველობაში არ მიეღოთ ამ პარტიას მონაწილეობა. მათ შორის, თუმცა გიორგი კიდევ ერთხელ გახარიასთან მიმართებით, როდის დაანონსა თავად ივანის მასაკუთარი რაღაცა ვაჭრობის ყოფილი იყო რაღაცა საშუალება. პარტიას რომელსაც ორი თვეზე მეტია გაცხადებული აქვს, რომ ჩვენ მიიღებთ მონაწილეობას, მე ის აზრიც მომისმენია, რომ აი იმიტომ დაიწყეს თვითონ ეს გამოძიება, რომ აიძულონ რომ მონაწილეობა მიიღოს, მაშინ როდესაც ისედაც მიიღებთ მონაწილეობას ხო ეს აბსურდი არგუმენტია. მათ შორის შესაძლოა იყოს რაღაცა დაჩქარების ეს პროცესი, თუმცა პერსონალურად გახარიასა და ჩვენ გუნდთან მიმართებით კიდევ ერთხელ დავუბრუნდები ივანიშვილის ღია საჯარო მუქარას, რომ მე გავასამართლებ.
ჩემთვის ყოველ შემთხვევაში თქვენთან გახარიასთან მათ შორის ველოსთან დამოკიდებულებაში ამ აქტიურად აგრესიული პოლიტიკის არჩევა არის სიგნალი საზოგადოების იმ ნაწილისთვის, რომლებსაც ეგონათ რომ ეს მარტო ნაციონალებს და ასე შემდეგ, რომ ივანიშვილის აი ცნობილი გამონათქვამი თავის შუა რომ უნდა გაიკრიფოს და საერთოდ რომ არავინ არ უნდა არსებობდეს შუა ყველა რომ უნდა გაიკრიფოს და მარტო თვითონ რომ უნდა იყვნენ, ეს განსაკუთრებული სიგნალია ეგრე საჯარო მოხელეებისათვის, იმ ადამიანებისათვის, რომლებსაც კიდე რაღაც ბოლოდვინი ჰქონდათ, რომ ეს ტაქტიკური ნაბიჯებია მხოლოდ და რაღაცა ტრანსფორმაციული ეტაპი არის ამ რეპრესიების და აი რაღაცა სხვა ძალებს მიცემს შესაძლებლობას არანაცური წარსულის და ფესვების, რომ ასე ვთქვათ, მასთან დარჩენილიყო კონკურენციაში. ფაქტია, რომ ეს ასე არ არის. არავინ არ უნდა თავის გარდა. ანა, დიდი მადლობა. არავინ არ უნდა საკუთარი თავის გარდა გონია, რომ ეს ქვეყანა არის მისი ბოსტანი და არ არის ეს ქვეყანა მისი ბოსტანი. მადლობა ანა ბუჩკურს დამშვიდობები მას.